მოგესალმებით მეგობრებო, ბაკურიანში ცენტრთან ახლოს 25-იანი სასიალოების მახლობლად, აი ეს ულამაზესი 7 ნომერი კოტეჯი ქირავდება, რომელიც არის ესეთ პატარა ლამაზ უბანში, სადაც სულ ერთნაირი კოტეჯებია. ეხლა დაგათვალიერებინებთ მე ამ კოტეჯს. აქ საპარკინგე ადგილი გვაქვს. შესასვლელი აქედან. შემოვდივართ კოტეჯში, სადაც არის დიდი მისაღები ადგილი, აქეთ სარეცხი მანქანა, აქეთ ქურთუკებისთვის. აქ შეგვიძლია თხილამურებიც დავაწყოთ. პირველ სართულს თავისი სველი წერტილი აქვს ცალკე. ეს არის დიდი მისაღები ჰოლი. გასაშლელი დივანი, სადაც შეიძლება ორი ადამიანი ჩვეულებრივ თავისუფლად მოთავსდეს. ბუხარი, რომელიც მოქმედია, უგემრიელესი მწვადები იწვება ამ ბუხარშიც. ესეც ჩვენი სამზარეულო, მაცივრით და ყველა საჭირო ნივთით, რაც ოჯახს სჭირდება. ასევე ჭურჭელით. ეხლა ავიდეთ მეორე სართულზე, სადაც არის განთავსებული საძინებლე. საძინებელს, ორივე საძინებელს აქვს თავისი სველი წერტილი იზოლირებული, ესეც საძინებელი. აქედან ყველა საძინებელს წინ აქვს აივანი, სადაც უმშვენიერესი ხედები იშლება. აქეთ მეორე საძინებელი, სადაც არის ბავშვებისთვის განთავსებული ორსართულიანი ორსაწოლიანი, სადაც შეიძლება მოზარდებიც გათავსდნენ. აქეთ დიდი საწოლი, აქაც ულამაზესი ხედები და აივანი, სადაც ზამთარშიც, ზაფხულშიც მშვენიერ დროს გაატარებთ, მყუდრო, მშვიდი, არანაირი ხმაური, არანაირი მანქანები და გამონაბოლქვი. აქაც თავისი სველი წერტილით. ასე რომ დანარჩენ დეტალებს მიუთითებთ მე ტელეფონის ნომერს და გაივლით ყველაფერს.